მოგესალმებით ყველას, ვბრუნდები ჯეტია ხუთის მორიგი ვიდეოთი და დღევანდელ ეპიზოდში უნდა წავიდეთ, ვიპოვნოთ ჰაგი, შემდეგ ვიპოვნოთ მომო და აი მაგ ორი ბოროტი პერსონაჟის იღბლიანი ბლოკები გავხსნათ და ვნახოთ რომლის უფრო უკეთესი იქნება რა. ჰაგის ბლოკებში უფრო კარგი რაღაცები ამომგვივა თუ მომოს ბლოკებში და მაგისა მიხედვით შევაფასოთ რომელი იქნება უფრო იღბლიანი ჩვენთვის დღევანდელ ვიდეოში. ხონ მანქანა მინდა ეხა, მაგრამ ეს რაღაც უაზრო მანქანებია და არ მომწონს რა. კაი, მოდი რაღაცა განსხვავებულ მანქანას ვიპოვნი ეხლა და ისე გავგრძელოთ. აჰა, ესეც ასე, ესე ჩვენი ფორტნაიტის მანქანა. და თუ გაინტერესებთ თუ საიდან არის ეს მანქანა, საიდან მოხდა ეხლა დღევანდელ ვიდეოში, ამ ეპიზოდის ბოლოს იქნება ნაჩვენები, სადაც ვაგროვებთ ფორტნაიტის მანქანებს და ვის ძარგავთ ნაყურები ეგ ეპიზოდი გადადით უყურეთ აუცილებლად. და ხო, ბანე მაქიდან ვთხოვთ მეგობრებო, რომ დაალაიკოთ ეს ვიდეო, ნუ დაგეზარებათ, ერთი წამი საქმე არის. და ჩემი არხი, ვისაც არაგებთ გამოწერილი ქვემოთ თუ არის ჯერ კიდე წითელი საბსკრაიბი, მაგას დააჭირეთ ჯიგრულად. კაი, გამატარეთ ეხა თქვენ და მანქანის მაქსიმალური შესაძლებლობები მაინტერესებს რა, რაღაც კარგი გზა ვიპოვნოთ ეხა. მაინც შორს უნდა გადავიდე ეხლა ჯერ ჰაგის და შემდეგ მომოს ამოსაღვანად და მაგიტო ეხა ბარემ გავტესოთ რამდენად სწრაფია ეს მანქანა სწორ გზაზე რა. წავედით. გადმოვედი ეხა სწორ გზაზე, ნახეთ. აი ამ ადგილას გადმოვედი. და წავედით ეხლა, მაინც უნდა გავიაროთ თავიდან ბოლომდე ეს მაგისტრალი და ნახოთ აბა. ბიჭო, ამ მანქანებთან შედარებით ძალიან სწრაფია, ნახეთ რა შვება. ძალიან მაგარი მანქანა გამოდგა. ოსე ეს სამდენი მანქანა რო არ იყოს, მაინც ეხლა გზაზე ბევრად უფრო მაგარი იქნებოდა. აი ბოლომდე გავაწურინებდით რა, მაგრამ არც ისე არ არის ცუდი. ასე რომ შევხედოთ, არა, რაღაცა გადავარდები ეხა მე. ნორმალურად თუ არ დავიჭირე აქ საჭე, იმენას სახი გამძვრება. ძალიან მაგარია. როცა აი 300 მეტი, რავი, ჯერჯერობით ვერ დავადებინე და არც გამომდის, იმიტომ რომ იხვეულ მოხვეული გზები არის რა, როგორც ხედავთ მაინც. აუ რა, აი ძალიან მაგარი მანქანა არის ვიზუალურად და რაღაცა იმენა მოუხდა რა თამაში, სადავარ ეხა. ოპა, აი არ უნდა გადამერთო რა კამერა, არ უნდა გადამერთო, ის დაიურიდა ვაფშე. საწყალი ის, აი მეთქი რაღაცა, აი დაახლოებით ესეთი კამერა ჩაირთვება თქო და არაფერიც, შევასკდი იმ ჯიპს, ამასაც დავეჯახები ვეჭველი. კაი, სიო, სანამ ეხა საბურავები გაუფუჭდება მანქანას, ჯობია რომ დანიშნულების ადგილამდე გადავიდე. არა, უკვე გაუფუჭდა მეგონი, გონი გაუფუჭდა უკვე. ხო, ნუ რაც არის ეგ არის რა. წავედით ეხა მომოსთან და ჰაგისთან. ამინდიც გამოვიდა მანქანა შევაკეთე და ჰაგის რაღაცა აქ უნდა იყოს. კი ბატონო, აი აქ არის ჩვენი ძმა და მეგობარი. კაი, მოკლედ ეს მანქანაში რა თქმა უნდა ვერ ჩაჯდება, ამიტომ ზემოდან დავაყენოთ და ისე წავიდეთ მომოსთან. სულ ეს არის, აი ეს უნდა გაგუკეთებინა და წავედით. ეხლა ვიპოვნოთ მომო და შემდეგ დავყაროთ იღბლიანი ბლოკები და ნახოთ რომლის იქნება უკეთესი. და ხო, მოდი ბარემ ადგილი მოვნიშნოთ ეხლა სადაც უნდა გავხსნათ ეს ყუთები, აი დაახლოებით აქ მინდა რომ გავხსნა და რაღაცა აქვე იქნება სავარაუდოდ მომოც. ამიტომ აი ქვემოთ უნდა ჩავიდე ეხლა. აი ესე. კაი, ნუ მოვლედ, ვიპოვნი ეხლა მე მომოს, სორი აქ გზამებნევა და დავიკარგები რაღაცა და აი უშუალოდ დანიშნულების ადგილიდან გავგრძელოთ თამაში. მოვედით. მოვედით, მოვედით ეხლა ესეც, რავი, არა აქ ჩაეტება ჯობია რომ ესეც ზემოდან აქ დავსვათ და ისე წავიდეთ რა, უკეთესი იქნება ეგრე. ეგ არის, სიო, წავედით. მოდი ეხლა თავიდან ბოლომდე ესე გავივლი და ბიჭო
აღარ ჩანს ნორმალურად აღარაფერი ესენი რომ განანზემოთ. კიდე კაიროში შედარებით ნაკლები მანქანა არის რა, უდაბნოა მაინც და ყველას არ ყავს ეხა მანქანები, ძირითადად აი ესე მოტოციკლეტები და რაღაცეებით ადიან. კიდე ერთხელ გავაფუჭეთ მანქანა, მაგრამ ეგ არაფერი, სავარაუდოდ კიდე ბევრი მანქანა ამოგვივა ალბათ ამათ იღბლიან ყუთებში. ხო, ნუ ეს ჩემი სახლი არის აქ და მაგიტო გადმოვედი რა. პოლიცია და რაღაცა აქ ყოველ შემთხვევაში არ მოვა. რაკეტები როცა მოვიდა იმ ყუთებიდან. კაი, ნუ ჩამოსვათ ეხა ესენი, დავაყენოთ და საითაც რომელი ყუთი იქნება იმ ზოლზე დავიწყოთ გახსნა. იარაღები არ ამოს, ხო, ნუ იარაღიც უნდა გამოვიდანო ეხლა. აი ჩემი საწყობიდან. აჰა, ნუ სულეგარი გამოვიდანე ჩემი პისოლეტი. ეხა ჩავედით ქვემოთ და სავარაუდოდ ისინი უკვე ყუთებს იქ დაალაგებდნენ. და ყველაფერი გამზადებული უნდა იყოს ბარემ, ხო? ოი გრია, კი. ზუსტად ისე არის ყველაფერი, როგორც მინდოდა რომ ყოფილიყო. აქეთ არის როგორც ხედავთ, მომოს იღბლიანი ყუთები, აქეთ არის ჰაგის ყუთები და რა შობა ეს ფოტოებს იღებს? ფოტოებს უყევს. დავაი დავიწყეთ. აი ესეთ პისოლეტი მაქვს. და ნახოთ რა გამოვა. აი თქვენი აზრით დამიწერეთ ეხა კომენტარებში, სანამ დავიწყებ აი ამების გახსნას, რომლის ყუთები უფრო იღბლიანი იქნება. გელოდებით რამდენიმე წამი. იქამდე აი დაგათვალიერებინებთ აკაურობას. ანუ კაი, ნუ პრინციპში გავიდა ეხა დრო და იმედია მოასარით თქვენი ფავორიტის დაწერა. დავიწყოთ ეხა მომოს ყუთებიდან. არა, რიგრიგობით გავაკეთოთ. ჯერ ეს გავხსნათ, შემდეგ ეს. წავიდა. ო, ცუდი არ არის. ცუდი არ არის ყოველ შემთხვევაში. ანუ ეს არ არის ცუდი. ნუ ამურ შორის ეხა რომელი ჯობია თქვენ თვითონ გადაწყვიტეთ, მე ვირადად აი ეს მირჩენია, იმიტომ რომ ავტომატები მაქვს. და ესეთი ველოსიპედი რავი. ხშირად არ ჩნდება ხოლმე რა, და რაკეტები აქვს ამაგრებული. დავაი, შემდეგი რა იქნება, აბა? აჰა, ფეიერვერკები. ანუ არც ცუდია, არც კარგია რა. გაქრა და ვსიო, აღარ არის. კაი, შემდეგი რა არის, აბა? ოპა, მინიგანი გაიჩითა. ამაში რა მოგვივა? ბაზუკა მოგვივიდა. კაი, შემდეგი. ოღონდეს არა რა, ბიჭო, ოღონდეს არა. ვახ, ეხა უნდა შევიცვალო ისე პერსონაჟი. ჩანდავას. დავბრუნდი, ოღონდ ვაფშე სხვა პერსონაჟით დავბრუნდი, მაგრამ მაგას ეხა იმდენად მნიშვნელობა არ აქვს. ერთი ჰაგის ბლოკი აღმოჩნდა. ცუდი. ცუდია, იმიტომ რომ პერსონაჟი შეიცვალა, იარაღიც დავკარგე, მაგრამ კაი, ვაგრძელებთ. ამაში რა არის, აბა? ჰო, ეს ნახეთ, ბიჭო. რა დააგდო იმენა? ამაში რა არის? BMX-ის ველოსიპედი, აი ზუსტად იგივე რაკეტებით. და კაი, ბოლო ორი ყუთი არის ეხა დარჩენილი. ოპა! აბსოლუტურად ყველა იარაღი რაც კი არის, შედი ახუჩი და თორის ნაჯახი დაჟე კიდე. თორის ჩაქუჩი. ეს ნახეთ. კაი, შემდეგი რა არის, აბა? ბიჭო, აი, რავი, ცუდი ყუთები არის უნდათ. მოდი ჯობია რომ ეხა კიდე დავამატოთ რამდენიმე ყუთი, თორე ვერ გავიგე უკვე. აი ფავორიტი რომელი არის ჩემი, მე რა მოვარჩიე ნაღდად. უბრალოდ აი ერთ ყუთში აი ამ ყუთიდან ამოვიდა ცუდი რაღაცა, გადავიქეცი რაღაც ცხოველად. ო, რა, მაგრამ თლად ისეთი ცუდიც მაინც არ არის. კაი, კიდე ერთი ორი ყუთი დავამატოთ ეხა და ნახოთ რა გამოვა. ესეც ასეა, ორი ყუთი მომოსი, ორი ყუთი ჰაგისა, დავაი ნახოთ აბა რა მოგვივა. ცუდია. ცუდია, ცუდია. ძალიან ცუდია. ეს არის ყველაზე ცუდი რაღაცა, რაც კი შეიძლება აი ამ ყუთებში ამოვიდეს. და ამოვიდა ჰაგის ყუთში. თან ის ველოსიპედით წაიღო, ნახეთ. აფეთქა. ანუ აი ამის ყუთები არის ჯერჯერობით უარესი რა, ვიდრე მომოსი. დავაი, ამაში რა არის, აბა? შაშხანა, არაფერი ისეთი განსაკუთრებული. აი ეს ორი ცალი ყუთი ნახოთ.
კიდე ძაღლიო ბიჭო. კაი შევიცვალოთ პერსონაჟი ისევ. ვაგრძელებთ, იარაღები არ მაქვს, მაგრამ აი აქედან ავიღებ და მაინც გავხსნით ახლა ამას. მომოს ყუჩი ამოგვივიდა ცხოველი, მაგრამ ეს შორი და რადო არ ჩანს. ნუ ახლა გამოჩნდა. შენი ღვა თუ რაღაც ეგეთ შეუძლია ამაზე მაგის გამო იქრება რა ხანდახან. ხო, ნუ ცუდი ყუთები მაინც აი ამასთან იყო უფრო მეტი. ამაში რა გვაქვს? ძალიან მაგარი რაღაცა ამოვიდა. მოკლედ სამი ცალი ტრანსპორტი ამოგვივიდა მომოს ყუთებში. ჰაგის ყუთებში კიდე ავფეთქდი, ცხოველად გადავიქეცი. და ნუ განსაკუთრებული მაინც ისეთი არაფერი. ანუ საბოლოო ჯამში როგორც მიხვით, გაიმარჯვა ახლა მომოს ყუთებმა, იმიტომ რომ აი რავი, ახსნა არ ჭირდება ახლა პრინციპში თქვენ თვითონაც ხედავთ როგორი რაღაცები ამოვიდა. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დალაიქეთ აუცილებლად მეგობრებო, თუ გინდა თუ გავაგრძელო მსგავსი ეპიზოდების გადაღება და დამიწერეთ კომენტარებში შემდეგი ვიდეოსთვის რომელი სუპერგმირები ჩავსვა მსგავს შეჯიბრებაში და ვნახოთ რომლის ყუთები უფრო იღბლიანი იქნება რა. დამიწერეთ ვარიანტები აუცილებლად კომენტარებში და გადავხედავ ყველას, ვის ძარხი არ აქვს გამოწერილი, გამოიწერეთ, რომ არ გამოტოვოთ ახალგაზრდებული ვიდეოები და ვისაც გაქვთ გამოწერილი, ზარისღილაკები გააქტიურეთ. და ხო, დამიწერეთ ასევე როგორ მოგეწონათ აი ეს პირველი შეჯიბრის ვიდეო. აი აქედან დაგემშვიდობებით და შეგვხვდებით მომდენო დღეს ახალი ეპიზოდით. ნახვამდის.